გამარჯობა, მოგესალმებით. ძალიან მიხარია, რომ მაქვს შესაძლებლობა გაგიზიაროთ ჩემი დადებითი ემოციები კვანტურ ფსიქოლოგიაზე და მოგიყვეთ ჩემს შედეგებზე, რაც მივიღე საკუთარ თავზე მუშაობის შედეგად. მას მერე რაც შემოგიერთდით. არზე დიდი ხანი არ არის, რაც ვარ თქვენი გუნდის წევრი. დეკემბრის მერე გავაკეთეთ რამდენიმე გარჩევა, ტრანსფორმაცია. პირველი გარჩევის მერე ძალიან მალე მოხდა ის, რომ ჩემთვის აქამდე შეუძლებელი იყო ის, რომ ჩემი რესურსებით მეყიდა ბინა. თუმცა ეს გახდა რეალობა და დღეს მაქვს ის რეალობა, რომ ჩემი შესაძლებლობებით მოახერხე ეს ყველაფერი. გარდა ამის, გავიარე გასაუბრება საზღვარგარეთ და მივდივარ სამუშაოდ. ასევე წარმოუდგენელი და შეუძლებელი იყო ჩემთვის ეს აქამდე. ერთი წლის წინ აბსოლუტურად სხვა მოცემულობა მქონდა და დღეს მაქვს ეს რეალობა. და მახსენდება ახლა თქვენთან ახალი წევრი რომ ვიყავი, მაშინ ვისმენდი ხოლმე გოგოების ვოისებს, რომლებიც ყობოდნენ თავის დადებით შედეგებზე და ცოტა გაკურებული ვუყურებდი ხოლმე და არ მესმოდა მათი. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, რომ დღეს ჩემთვის ეს ნაცნობია და მათ როლში მე ვარ და მე შემიძლია გაგიზიაროთ ყველა იმ დადებითი შედეგების შესახებ, რაც ჩემს თავს მოხდა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო დიანა ამისთვის თქვენ, ძალიან დიდი მადლობა თქვენი გუნდის წევრებს, ძალიან დიდი მადლობა ჩემს მეგობრებს ოპიკო ფიცხელაურს და თამარ ფცხიალაძეს, რომლებმაც მითხრეს ამ ჯგუფის შესახებ და კვანტური ფსიქოლოგიის შესახებ, თორე შეიძლება მე თქვენამდე ვერ მოსულიყავი და შესაბამისად შესაძლებლობაც არ მქონოდა იმის, რომ მე მუშავა საკუთარ თავზე. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენი ახლანდელი მე არ არის ჩვენი ბოლო ვარიანტი და შეგვიძლია ამაზე მუშაობა, საკუთარ თავზე მუშაობა, უკეთესი შედეგების მიღება და ნამდვილად არ არის ეს შეუძლებელი და მადლობა ამისთვის, რომ დაგვანახეთ ეს ყველაფერი და შეგვიძლია დავამუშაოთ ნებისმიერი თემა, ნებისმიერი ბლოკები, რაც ბევრს გვაქვს, რომელიც გვიშლის ხელს ბევრ რაღაცაში და ვიცხოვროთ უფრო მარტივად და ვიცხოვროთ იმ რეალობაში, რომელსაც ჩვენ მოვისურვებთ. ძალიან ძალიან დიდი მადლობა თქვენ, გიგზავნით ძალიან დიდ პოზიტივს და მადლიერებას. თქვენთან ერთად ვარ, გადევნებთ თვალყურს და ძალიან დიდი მადლობა აი ამ მართლა ძალიან მაგარი შესაძლებლობებისთვის. წარმატებები ყველას.